მოგესალმებით. Muzikis 12 მოციქულია თქვენი მასპინძელი და ვის მასპინძლობთ, ალბათ მიხვდით, დარწმუნებული ვარ ჩვენი სვენი და მაყურებელი ირმა სოხაძეა დღეს ჩვენი სტუმარი, რომელიც მე არ დამავიწყდება, როცა პირველად მოусმინე სპორტის სასახლეში მის კონცერტს Big Band-თან ერთად, როდესაც კამზე დააყენეს ეს პატარა ვუნდერკინდი გოგო და საოცრად შეასრულა ელა ფიჯერალდის სიმღერა, ქართული სიმღერები და მე პატარა ბიჭი ვიყავი მაშინ, ბავშვი ვიყავი მეც და შოკში ჩავარდი. ესეთი არაფერი ვერ მიხვდი, რომ ეს პატარა გოგო რანაირად ღერის ასე. Ასე რომ ძალიან მიხარია ირმა, რომ დღეს ჩვენი სტუმარი ხარ. Darzunebuli varu, ჩვენ სმენელს და მაყურებელსაც ძალიან მოხარია და მოდი დავიწყოთ ბავშვობიდან, რახან აი ამ კადრებით. კი ბატონო. Vin și am cinea o jachșe și nici nici o să am asa că dan nu te am ajutat să ne zic. Ai este te tipi rol concerti a soret GPS Big Band tan. Ce te mugi să omi bita martla mi chiar iar așa niște un marivar personal urat și ni. Care gheru bășo bidan vitz cred. Pentru că pe martla bășo bidan vitz cred. Da. Am mama cine mama ce ma. Kiketși, vigața bășo, vigați bășo bitor de tamașob de tezoși, oriți lisui cavi mașin. Da, vigața am gheru, dar vigața scrie alahmit. Italiur simgheras. Acum e varal bătet, șuidis. Este stăboda pe urat adre, otris, oris vigavi, otris cu solis vigavi, GPS Big Bandis. Cam o vardă, mama ce mi-a se uguarda, muzica, da, mai nu de cum am sac ce anume vrea. Puțin dai la haru me vardă, nu mi se haru sa zvari arconda, da, mere male vera, ca ți-ar ți mere, tu ți-ar da na heris, mere gamo mi oane, sacartolos pirveli, arhita, ar ți-ar ți-ar mașin, funicolor se avedi, da, și gamo vedi pirvela, da, mi vor de la sfi haru, că ți-ar ia popularul, îmi dorba și bașu, iar ungere rode, ne se hoi, vim gere, este o red cu arda că luna vim gere, ai sub patara rubarac, ai sim gere, o ce mi-e tipi roli sim gere, da, meri Davita Șuilis, ASV, cartul sim gere, ეგა მუხაძე მიკრავდა და მეორე დღესვე სოსოტ უგუშმა ნახა მამა ჩემი ორივე იმაშინ პოლიტექნიკურ ინსტიტუტში მუშაობდნენ და აგული მითხარია სოხაძე შენი ხო არაფერია ეს ბავშვი ვინ არისო და მამა ჩემი ძალიან ამაყი იყო რომ ხან ვაწვალეო ვთხარი რომ რაღაც ნათესავია მგონი რა იყო მოგეწოდაო და ბენდის სოლისტი მინდა რომ გავხადო ეგეთ რამე არ მომხდარაო მეგონი ისტორიაში არ არსებობს ამასაკის ბენდის სოლისტი საერთოდ სოფლიოში ხო შეიძლება არც ხო გამოსარგებია მე ეგეთი არ შემხვედრია შეიძლება არც და მოგეთ გავხდი მეორე დღეს მივედი იქ რაღაცა ტესტი ჩამი მედიკო გონგლიაშვილი იყო რაღაცა ფრაზა დამიკრა ვიმღერე რაღაცა და ნუ თქვენს რომ ამ ბავშვს ძალიან კაი ყურია და მოდი იყოს შენ გახსოვს ის სპორტის სასახლის კონცერტი ძალიან ბუნდოვნად როგორც სიზმარი იცი მაგრამ კარგი სიზმარი შენ შეიძლება პატარა ხარ კიდე და მეც პატარა ვიყავი მაშინ ძალიან კარგად მახსოვს ოღონდ ეს ხანა ეს რეპეტიციებიც როც არისო კონცერტი და რეპეტიცია ცუდად შეყავს ხო შემდე ასე ვარ დედამ და მითხა შენ ეხა ისეთ საოცრებას გაჩვენებ მე ხო უკვე წერდი მუსიკას 4-5 წლიდან мама ჩემი ფსიქიატრიულში მივყავდი თუ რაღაცა ღამე რო ვდგებოდი და ხო ცოტა ანომალიური ბავშვი ვიყავდი ეს ბიჭი თუ რაღაცა და შენ ეხა ისეთ საოცრებას გაჩვენებ და აი მართლაც აი შოკი იყო ჩემთვის და წარმოიდგინე ესეთი რამე. მე უკვე აი ამასაკიდან სადღაც 8 წლიდან კოციკა პევზნერმა მომისმინა ხა ყველა მისმე ყოველდღე კონცერტი იყო მაშინ ასე კი არ იყო ახლა რო არო ცენტრში ერთი კონცერტი არ გვაქვს ხო? და სულ მღეროდით მაშინ ფილარმონის დარბაზიც არ იყო ჯერ მაგრამ სპორტის სასახლეში ოპერის თეატრში რუსთაველის თეატრში ნუ აი კვირა არ გავიდოდა რომ ერთი ორი კონცერტი არ ყოფილიყო და კოციკა მნახა ეს უკვე კოციკასთან ერთად არის გადაღებული ცისფერი ეკრანი გალუბოია განიოკერო იყო ადომესხიშვილის არქიტექტურით რომელი წელი იყო 60-იანი იყო ხო აი ახალი აშენებული იყო მე რო უკვე მღეროდი რა და ერთი ასაკის ვარ დაახლოებით ხოთაშორის ეცი დღეს ვიცი სპორტის სასახლის საუნდის პრობლემა ხო დღეს მაგას არ ვამბობ რა ხდებოდა მაშინ რა გენი იდეალური ხმა იყო ხო და დღემდე ვერ ხვდები. თუ გახსოვს რადმილა კარაკლაიჩის კონცერტები, იოანოვიჩის კონცერტები, იოვანასი და რავი ვიღარა, ვინც ჩამოდიოდა. და არასდროს არ გოტი ფანტასტიკური საუნდი იყო და რა ხდებოდა. და თვითონ ჩვენი, აი მე მახსოვს მაშინ ყოველ ვიღაცები რომ ჩამოდიოდნენ, იცი აი კოსმონავტები თუ ფიდელ კასტრო თუ რა აი დიდი კონცერტები რომ კეთდებოდა ხო ვიღაცები. რა ეპოქიდან ვარ წარმოიდგენთ. ხო და სულ მღეროდი, სულ კონცერტი Big Bands ახმოვანებდნენ რაღაცა გენიალურად. გახსოვს მარიანოვიჩი ძალიან პოპულარული იყო. როგორ არ მახსოვს, როგორ არ გიქს.
ამოწვამ სცენაზე და ეს იყო როგორი რამეც რო არ გვენახა შოკი რო მომღერალი დაწვაოცე. რაღაცა ერთკვირიანი გასტროლი ქონდა და ყოველ დღე ვიყავ მე კონცერტზე. დაშლაგი იყო სრული ყოველ დღეს და ერთი წუთი აი ახმოვანებდნენ იდეალურად ხმასაც იმ აპარატურით თან მაშინ წარმოიდგინე. ვერ ხვდები. 60-იანი წლების აპარატურა. აი ეს მაინტერესებს. ტექნიკურად დღეს ბევრად წინ არის ხო აპარატურა? ბევრად. Magram modis khma ragatsa igire kleba da sashko brundeba da sashineli rtulia da ar vitsi ga Mere gavagzelo stavlobdi kho moket rero solisti ro gavkhti da kozikam ro damitsera es narinjis feri tsnobili simghera gavkhti martlavko sakavshirot zalyan popularuli da tam stavlobdi atletchi unda messtavla khutebze unda ragatsan tavshi mkonda ro 4 arna mimego da arts mimegia okros medi davatsa magram igi gasavli da fiziko gor va kho iqo chemi vakhlo esi adamiadi kho tsas meoneoda și se tuini că crăgind la la la. Adi gahti e chimio, sa medicina se ceapă. Și matematici sunt asta. Este ai martra legenda, coloriti muzicalori atletis, nici ești atletis, fizicis asta ulebri. Sau țari memori de sau țari enit. La doja paridze fizica chide, matematica, mea orive ma stau lida, dar vede sașit zau dio de tot. Nu, gama xenda e gdor. Sau țari groi, atleti cuenica. Te tragedia, da angri, este istoriului, gandzi, șenobă, da dresați. Цариელი ადგილი ადგილი გაუგებარია როგორ შეიძლება ეს ხო იქ ვეღარ საშენებენ ვერაფერს ისეთი რაღაცა ვიწრო ხუჭა ხო ის ხო ისტორია იყო თავის სასკოლო ნაწილი და ეზოდან გადადიოდი მუსიკალურ ნაწილში მეორე ნაწილში კიბით ადიოდი და მართ რაღაც იტადელი იყო რაღაცა ეს სცენა გახსოვს მეორე ნაწილის და დარბაზი დიდი დარბაზი პატარა დარბაზი ქონდა და დიდ დარბაზში უნდა ძალიან გამოგეჩინა თავი რომ ღია კონცერტზე და დარბაზში საოცრები რაღაცა მოსრეს აი მიწასთან გაასწორეს არაფრის გული მე რა დამემართა ეს რომელი რაღაცა არხი იღებდა ჩემთან ჩემზე რაღაცა სტორის და მე ჩამოსული ვარ ახალი და არ ვიცი რა ანგრეული და ჩემ გზას უყვები როგორ ავდიოდი სკოლაში და რუსთავოზე ხო ვცხოვდი 54-ში მე ესეთი გასასვლელი ქონდა გრიბოედოვზე გრიბოედოვიდან პატარა ქუჩით ავდიოდი მე თქვი აი ეს ავდიოდი სასამართლოს ქუჩა და მივდიოდი მე თქვი ჩემ სკოლაში და მივდი და სკოლა არ დამხვდა აი იქ ლაივში რა ნუ სტორის რო იღებდნენ აი როგორ შოკში არის ხო შოკი არა ნუ და მელოდია ესე არ დაგვინგრიეს ორი თუ სამი იყო საკავშირო მასშტაბით აი ესეთი შენობა და რატო დაანგრიეს იცი რომ იქ ვიღაცას უნდა და უბრალოდ სახლეაში ოფისები და საცხოვრებელი ფართი რო არა ეს იყო ესეთი მავნებლობა იყო იყო სამი სტუდია ფანტასტიკური ერთი დიდი სტუდია მეორე კამერული და ერთი ქვედა სტუდია კიდე ნებისმიერ სირთულის ნაწარმოები იწერებოდა. და კიდე მინდა დღევანდელი ერთ-ერთ ვისარგებლო და გვერდზე დგომა გამოვხატო ჩემი მუსიკალური აზრების მიმართ. მინდა დღესაც არა აქვს ნორმალური შენობა. ოხ ისე დარდია ყველასი. და საოცრება ხდება რაღაც შეკეთებული არის ორი საჯარო საჯარო თათმინდაზე საჯარო სკოლა სადაც არ არის არც დარბაზი საკონცერტო არც არის მაგრამ ისე რა გადაკეთებულ გამოკეთეს ის არ არის რაც უნდა იყოს ხო? რაც ეკუთვნის მუსიკალურ და ჩვენ დროს იყო კიდე თუ გახსოვს ინტერნეტი სადაც ეს მეოთხე სართულზე სადაც და ნიჭიერი ბავშვები მთელი საქართველოს მასშტაბით იყო მოძიებული გადმოყავდათ გადასარევ პირობებში ცხოვრობდნენ იძერთან ბიჭები და მთელი სასულები და ეხლა გვიკურს ორკესტრი რაღაცა აღარ აყვავს ისეთი ცვლა არ მოდის და მუსიკოსები არის დებიან სადაც რა თქმა უნდა ჩვენ თაობა უკრავს და მე რა იქნება არ ვიცი, მოკლედ ბევრი პრობლემაა. და უნდა მიეხედოს რა აწლის და შენობა მოეძებნოს აუცილებლად და გადაეცეს. და მოკლედ რაც იქნება უკეთეს პირობები უნდა შეუქმნან აუცილებლად. ჩვენ ვართ კულტურის ქვეყანა და ჩვენ თუ ეს კერები არ ავაღორძინეთ, არ შევქმენით და ისევ რაღაცა საფეხურზე არ ავიყვანეთ, ჩვენ კულტურას შედეგს ძალიან დაეტყობა და თუ უკვე ეტყობა სამწუხაროდ და მალე მე არც რა იქნება. ხოდა სწორედ ამისთვის არსებობს ჩვენი გადაცემაც, საზოგადოებრივიც მაგისთვის არსებობს, ჩემი გადაცემაში უკვე სამი ფესტივალია, რომელიც განვითარებას ემსახურება ქართული მუსიკის. ერთი იყო უვერწურა კლასიკის კლასიკური კომპოზიტორების ფესტივალი, კომპოზიტორები, რომლებმაც დაამთავრეს კონსერვატორია, რომლებიც სწავლობენ, შესრულებულებიც არიყვნენ. თავის ნაწარმოები მოსმენილი არ ქონდა და როგორ შეიძლება, რომ კომპოზიტორმა დაწეროს ნაწარმოები და მოსმენის დროს ხვდები რა შეგეშალა, არანჟირებაში რა უნდა გააკეთებინა ინსტრუმენტები და ადამიანები ზოგიერთი რომელიც ამ კონცერტში მიიღეს მონაწილეობა ანებებდა უკვე კომპოზიტორობას თავს და მიეცა სტიმული. ეს არის გახთა ყოველწლიური ფესტივალი უვერტურა, შენ კარგად მოგეხსენება გავაკეთეთ ქართულენოვანი სიმღერების ფესტივალი მრავალჟანრობრივი და 7 კომპოზიტორს მიეცა გზა და ასევე ეხლა მარ ჩვენი გადაცემის ფარგლებში ასევე გაკეთდება ქართული ჰიპ-ჰოპის ფესტივალი, ოღონდ სიმღერასთან ერთად. ცალკე არის ჰიპ-ჰოპი და არის, როდესაც
მომღერალი და ჰიპ-ჰოპერი ერთად გააკეთებენ კოლაბორაციას. ხო, საინტერესოა, რა გამოვა, არ ვიცი, მაგრამ ნახოთ. Ну, ყოველ შემთხვევაში, რაც გავაკეთეთ, ყველაფერი გამოვიდა. ქუჩის მუსიკოსების ფესტივალი თბილისში, ქუჩის მუსიკოსების ფესტივალი ბათუმში. Ეხა ქუთაისში ჩავატარებთ ქუჩის მუსიკოსების ფესტივალზე. Და რა შეიძლება, აი სიმღერა ძალიან კარგი აქვს შენი გადაცემით ამის ყველაფრის ხელშეწყობა, მაგრამ მე მგონი მეტია საჭირო რა გაგებით, იცი რომ აი კავშირში ხა ჩვენთან კომპოზიტორთან კავშირში არის ეს პრობლემა, რომ აი რაღაცები იწერება, მაგრამ რაღაც სტიმული არ არის, ისთვის უნდა დაწერონ კომპოზიტორებმა, როცა არ არის პლატფორმა, არც ტელევიზიაში, სადაც ამის პრეზენტაცია შეიძლება პრემიერის აღება შეიძლება. მარტო შენი გადაცემა ამას ვერ ერევათ ხო გიხსნით. ხო, მაგრამ ამიტომ აქციეთ ფესტივალებად. Metia საჭირო მუსიკალური ტელევიზია საჭირო რაღაცა გესმის აი ადრე რო იყო მუსიკალური რამდენი არქი ქონდა რამდენი იყო აი დიდი გადაცემა მუსიკალური რაღაცა ცოტა იქ რაღაცა აი ჩემთან რაღაცას მოვიყვანოთ გავაჟღერებ რაღაც ეს არ არის ესე ვერ ვიცი ჩვენთან არის რანინა ბავშვების საოცარი ბავშვები ბავშვებია მე ვამბობ პროფესიული დიდების ახალი სიმღერები რატო არ იქმნება კარგი აი მის მიზეზებს ხო და სწორედ მაგითო შევადარეთ ჩვენ ახალგაზრდა კომპოზიტორების ფესტივალი რო შეიქმნას და мотиваცია გქონდეთ. აკუსტიკა გადაუღებს ამ კომპოზიტორებს და უკვე ამ გადაცემის მერე ამ კომპოზიტორებთან უკვე შეკვეთები გაჩნდა სიმღერებს უკვე. კი ბატონო, მაგრამ მე მეტი მინდა. არა, რა თავის თავად, ეგ სურვილი რომ მეტი გვინდა, ღმერთმა დაგვიფაროს რომ მეტი არ გვინდოდეს. მაგრამ მე პირადად მენატრება რომ რაღაცა ისეთი პლატფორმა სადაც აი დაუშვათ რაღაც თვეში ერთხელ ახალ სიმღერას მივიტან, რაღაცა ესეთი მუსიკალური დიდი გადაცემა. ეს საზოგადოებრივი შეუძლია რომ გააკეთოს თავისუფლად. დიდი, სადაც შენ ვინც გინდა ერთი კი არ მოვა 20 წუთით სტუმარი შენი პირადად. აი ერთად შევიკრიბებით, აი ფიროსმანი ვამბობდა ხო იცი, დავდგავთ სამოვარს და ვილაპარაკებ და ვიმღერებ. ჩემ ახალგაზრდობაში მე როცა აქ მუშაობდი და შენც რო ხშირად იყავი, სულ აქ იყავი, ხო? რამდენი გადაცემა იყო მუსიკალური? აქაც იყო მუსიკალური ტელევიზიები იყო. დღეს რაღაც აი არ არის ეს პლატფორმა, ისე მოვლენილი როგორც. მუსიკალური გადაცემა მაგალითად რა იყო საბდეკავშირი თუ გამახსენე. რა სამბო, მუსიკალური პანორამა იყო. ალო ჩვენ უსმენთ. ტალანტები ხო ცალკე იყო, თვით შემოქმედება იყო ფანტასტიკური, იქ იპოვეს მართლა, ვინც კი იპოვეს, ხო? მუსიკალური პანორამა არ გახსოვს გალიან ჯაფარიძის, დონჩიკაც რომ იყავდა დონარას. აი ყოველ კვირეული, ერთი რვა ახალი სიმღერა ჟღერდებოდა და ერთი ორი ჰიტი უკვე გახიტებული ძველი. აი ესეთი ამბავი იყო რომ ევროვიზიაზე გავდიოდი თვეში ერთხელ თუ არა ორ თვეში ერთხელ აუცილებლად ქართული სიმღერა ქართულ სიმღერას ქონდა ძალიან ევროვიზიაზე როგორ გავდიოდი ოაზისური იყო როგორ არა თვეში ერთხელ ევროვიზია ნუ ორ თვეში ერთხელ ნამდვილად ინტერვიზია ერქვა მაშინ უკაცრავად სხვათაშორის მინდა გითხრა მაგარი სიახლე რომ უვერწურა ფესტივალი გახდა იამეკის წევრი რომელიც არის კლასიკური მუსიკის ფონდი და 200 ქვეყანა უყურებს ჩვენ ქართულ კომპოზიტორებს პირდაპირ ეთერში გადასარევია ძალიან კაია ვარ მიმღეროთ რამე ამ გახსენებაზე მუსიკაზე იმდენი ვილაპარაკეთ რომ მოდი მიმღეროთ რა სიმღერებს იცი რა მე სულ მინდა ვიმღერო შენი სიმღერა რომანსერო გიჟდები მაგ სიმღერაზე ოღონდ ხა მამღერებს მაია რომ მღერო და 20 წლის რო იყო მაშინ აი ტონალობაში რაც მოვედი ვეომები ხო ხარ მოწმე გიორგი ხო მაგრამ მაი არ ვიცი ჩვენი მაყურებელი მაიამაც კი დაწია და აი მე არ მიწევ ხო რაც დარწმუნდება რა აი დარწმუნდება რასაც მოვისმინე გაცრეცილ დამტველია წასილად ლეკლებია ყვავილებს ემღერია რა დროს ყვავილებია წასე ხედავ წეროებს თითქოს გრივიღე ღერენ რომ ალსეროებს რა დროს რომ ალსეროა წყარო ხემში ვალალებს გაქრა გიჟი ოცნება გოცნი მე შესდელალებს ლეკლებია
Cum a vilep se măgăria, la tăros că a vilebia. Ța se vhetav ceroev, stit cum scrivi heroan. Prerena roman se Cine mi se stale lef, me gramreme coțneba, ma gramra, ma gramreme coțneba. Bravo. Bun cali, ra. Bravo. Hai, jumătate. Sare tot ce așe strule bai. Ki mi-mi coarse simgera. Zăm do mgeri kho. Megon mgeri sibemolshi da. Shen mamgeri rebemolshi. Kudati sur rebemolshi gamgeri. Mitoro sva dinamika mini. Are kha kide sheshinevuli mgerodi. Sheileba. Are shen shen ro da damertsune. Sva emotsia absolut. Madlobdat. Madlob. Bodi daubrundet. Şen carieră zgâuqet. Mă mahsos mu atletis mere uque. Şen suli qavi kartuli muzikalur sivtseshi. Su mahsos da su transformerebdi. Su svada sva saxit. Şen tvis romeli epizodi iqo şen tskhorobis qvelaze mnishvnelovani da şen sad genatreba qopna. Arsad ar menatreba, zalyan komfortula tvarik sadats var, miqvet. Da sva da shuz arshili vara, mnishvnel şen da sheni meoglis dueti da tandemi. Ki, egec unda vtkva, magram tu rame menatreba, es ari itsi rogori qo, kho mgherodi bavshoba, kho uqvardi mtel sakartvelos da mere iqo itsi rogori periodi ro, au vegar mgheris, au khma gaupuchta. Kho itsi rogor tsitsian kartveloba mutsep mogisvrian, ra au saertot agar ari gadaaba, gadamagdes. Ai rato itsi, imtoro gardamavali periodis mere martla მქონდა პრობლემა რეპერტუარის. ეს ყველას აქვს რაღაცა. რაღაცა მაინც მუტაცია, მაინც ხმას ისე ვერ ფლობდი, ცოტა კიკინებდი, რაღაცა ეს ვიბრაცია მომემატა. მე თონ არ მომწონდა ხა რაც ხდება, მაგრამ ნუ აი საერთ დამტკეპნეს, გადამაგდეს და უცებ გამოჩნდა რეზო და თბილისი, კვარტეტი თბილისი, გესმის? სულ ახალი რეპერტუარი, რაღაცა კარგი სიმღერები, ქართული, ჩემი ქვარი. რეზომ გავიცანი მე რეზო, ასათიანი. რეზო ფანტასტიკურად. კვარტეტში ჯერ სანამ დუეტს გავა, ერთ დუეტში. არა, გვაქვს ვიდეო რეზოს, ძიდა შენ. არის ამ კონცერტში რეზო მღერის. ხო და აუცილებლად ერთი ნაწყვეტი მე რეო ჩვენ უნდა გავიხსენოთ. არის აუცილებლად ის კარგი დუეტია ძაინს ბოლოს დავწერე. უძღვენი ასე ვთქვათ, ჩვენ აღარ მახსოვს რომელი წელი ხა 57 ხდება ახლა უკვე. მე ძალიან რომელი ხაცა დუეტი. მადლობთ. ხო და აი ამ კვარტეტმა თბილისმა რომ გერმანიაში წავედი ცვლა შემთხვევით აღმოჩნდი ამ შემადგენლობაში, იმიტომ პირველი ხმავად გახდა, თუ მეორე ხმავად გახდა, მე ეს გადავარდა პირველი, მეორე გახდა ირაკლი ნიკოლაიშვილი, მე გავხდი პირველი და უცებ კვარტეტში დავიწყე ოთხმაში სიმღერა. უცებ შეუყვარდი მთელ საქართველოს ისევ, გესმის? აი ეს ოენავჩემო და ჯემალ სეფიაშვილის ეს სიმღერები მთელი მერე წამოვიდა ეს 14 აპრილის თემა და მოკე მთელი ამბავი იყო და ჩვენ ისევ აღმოჩნდით რაღაცა სიყვარულის ობიექტი, ასე ვთქვათ, საერთო სახალხო და ეს იყო დაბრუნება, ხო იცი? ძალიან ძნელია დაბრუნება. Ძალიან ძნელია მოსვლა, მაგრამ დაბრუნება კიდევ უფრო ძნელია და მე დაუბრუნდი იმის მერე რაღაცა სულ ვარ, ვიღაცა შეიძლება ხაც თვალებში ვეჭხიდები და მაძლოს უჩენი, იმიტომ რომ ხა 60 წელი არ შეიძლება და ეგრე ადამიანი მღეროდეს და მღეროდეს და მღეროდეს, მაგრამ მე შეიძლება არ ვაპირებ გაჩერებას, უკაცრავად. მე შედაგებ. ესე მეც მაგალითად რეალურად ბავშვობიდან სცენაზე ვარ, მეც ფუნიკულიორზე ანძაზე ვიყავი პირველად თეატრში. И да сапомнела იყო ესეთი გადაცემა, მე ვიყავი მეორე კლასში. კი. რომ მომიყვანეს და უკვე სანდრო მირიანაშვილმა დაბეჭდა ჩემი სიმღერა თბილისზე ნოტები და იქ წინა სიტყვაობით რომ აი მოდის ახალი კომპოზიტორი, ეს იყო გეტყვი, მე ვიყავი მესამე კლასში. რასაო. პირველი ნოტები როცა დაიბეჭდა ჩემი და პირველი საღამო დღეს ეხა გუგული თორაძე 100 წლის თავი იქნება მალე, ხო? წელს არის 100 წლის თავი და კარგია რომ გაგახსენდა. ეს გენიალური კომპოზიტორი და საოცარი ადამიანის, რომელმაც გუგული და დავით თორაძემ და მორის ფოცხეშვილმა დამილოცეს გზა, როდესაც მე ჯერ არ ვიყავი 14-ის, 13-ის ვიყავი 14-ის გავხდი რამოდენიმე თვეში. ხელოვნების სახლში, სოლოლაქში იყო თუ გახსოვს. როგორ არ მახსოვს? რამდენი სოლო კონცერტი მაგიცი მაგა? გააკეთეს ჩემი საავტორო კონცერტი, სადაც 24 ნაწარმოები გამოვიტანე, კვარტეტები, სასულე კვარტეტის სიმებიანი დუეტები,
Da, ik mai e jabo supataram ziuridan, tamliko khorava chemi dafleita zoukravda chem natsalmoebs. Da sambo. Da, ratkoma unda dartsunebuli varo udides yubiles gadaixtis sakartvelo patoni davtoradzis. Da, ai ager ari uko 14 aprils sore kartuli enis dges ari dabadebuli batoni. Es tseli ari. Chem rogori akhlobeli iqo itsi. Asevi aris butkhus basilayas. Ar bevri sayubileo tseli, magra 100 tseli marto memgoni gogolisia. Ki getakhbebi da. Nino Toradze, Lekso Toradze, es chveni tsa ertat gavizardet, erti taoba var, erti ojakhi viqavit lamis ra da Bizia Google, iko chemi, nu ai uakhloesi adamiani da sxvatashoris, minda zalyan dges movasro is simgherats vimghero. Rogor masstavla titon dakvra, ik notebs to svanera tseria da. Ai me rogor tsukravim karikula varkhebs, es ari Google-is nastavli da. Me vtkli ro am rangis da am genialobis kompozitori, chven albat ai titse chamosatvleli tu qavda, ar vitsi. Imitom rom es iqo saotsari spektris kompozitori. Da sxvatashoris ara marto simgherashi saotsari saportepiano kompozitori. Bis mir jantshi, magas vamo parto spektris compozitori iqo zalyan zalyan da asevi baleti da tit mqopadi ai mis harmonias mis melodikas gasqvebuli da itsnop imtsi harmonia absolutot gasqvebuda ki nam modi shevasvulot modi shevasvulot ek simqra Thank you.
Მოიძინდება ზადა ზელუს გაუხსნის მიცა თვარემ მე უფე გამი ვარსკვლავებს მძიმად კინძა ჩვენ მაყურებელს უნდა შევახსენო ეს არის კონცერტი როდესაც ირმას გაუხსნის ვარსკვლავი რომელი წელი იყო ეს ვარსკვლავი გასე 14 წელს მე რომ მიხსენენ ვარსკვლავს უარი ვთქვი იმდენ მნიშვნელოვან ადამიანს არ ქონდა მაშინ ვარსკვლავი გახსნილი რომ უხერხული ყო თქვი რა არა მე ვთქვი რომ დღესაც ბევრს არა გახსნილი თუნდაც შენ როგორ შეიძლება არ ქონდეს და ვთქვი რომ ამა თუნდაც ვარსკვლავი რომ გამიხსნა მიჩვენია სიყვარული ამიხსნა იტყოდი შე ხანოზი სამოსლას გამა არ გაელოდება სტაზე ქვეყნა შენ რო სამყავა როგორ ვიფიქრო სხვა ძალიან სამწუხაროა რომ ჩვენი დრო გეუნები პატარა ქრონომეტრაჟი გაქვს კიდე მინდა 1000 რაღაცა გიმღე რომ მოგიყვე გელაპარაკო და სადა მაგრამ ეს შემდეგ გადაცემებში ჩვენ დიდი მადლობა ირმას სტუმრობისთვის შენ არ ახარ სტუმარი ჩვენ სარგზე შემიძლია თქვა რომ ერთად მასპინძლობდით ჩვენს მაყურებელს და მსმენელს და მომავალ შეხვედრამდე 12 მოციქული იყო თქვენი მასპინძელი ჩვენ მასპინძლობდით ირმას ოხაძეს მადლობა ბედნიერად